cenário nem o Zé Campos será criado. Consultacjebi გრძელდება ჩვენ ამოცხადეთროპიურის ბოლოს გადაანთავებით კონსულტაციებს. დემოკრატიული მოძრაობის მიზანია ძლიერი პოლიტიკური ცენტრის შექმნა და შემდეგ არჩევნებით ხელისუფლებაში მოსვლა. რაც შეეხება თითოკაციან პარტიებს, მათ მიზანს პარლამენტში წარმოადგენს, რომ ბიუჯეტიდან 150.000-იანი დაფინანსება მიიღო. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკური პარტია თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას და კვირის ბოლოს განაცხადებს. მე უბრალოდ არ ვიმაჩნია მართებულად, რომ მათი მოთხოვნები, მათ მიერ დაყენებული საკითხები კონსტატაციების დამთავრების ბოლომდე საჯარო გავხადო.